ჩვენ ახლა ქრისტეს მოციქულის, წმინდა ანდრია პირველწოდებულის ნაკვალევს მიუყვებით. Გზა ცოტა რთულად გასავლელია, თუმცა მალე იმ ადგილზე ვიქნებით, სადაც წმინდანმა პირველი ქრისტიანული ტაძარი ააშენა. Სოფელ დილაჭარაში დღემდეა შემონახული პირველი ქრისტიანული ეკლესიის ნანგრევები. Da, e sufeli aris, didaciara, sadat. Andreea Pirvoțo de Boli, Mușemovida, Sakartveloși, Gerdota, Čarași, Ajam sufeli și didaciarași, sadat, pirveli. Tazari Ago, pirveli. Sau de Luba, e Kutha, Ajam Kuthida, da, sadat, Saidanat, Gauceda, pirveli, Kristianuli. Sartmuneva, da, e Skuakida, da, Maulopa, Kristianobisa, Ajam didaciarida. Cartulia eclesiei istoria stare didaciara și daitsho. Andreea Pirvoțodebuli zemuaciaris teritoriaze pirvel saukuneshi shemobzanda. Stare am droidan iceba cartuli sasuliero pirebis da tsirvelotsvis istoria. Khvtis pirveli saidumloebebits ak akhsrulda. Khati chamoabzana mogexenebat, sas khati daabzana ik tsqaro aghmotsenda ikve dazatta. Da amdenats gamorchevulia es kutxe. Uzvidesi bzanebs ro აქ ადამიანი რო ჩამოვა, ფეხზე უნდა გაიხადოს ისე წმინდა მიძარი, რომ მოციქულები დადიოდნენ აქ. წმინდა მოციქული ანდრია პირველწოდებული ბეცაიდაში დაიბადა. Მან სიყრმიდანვე შეიყვარა უფალი. იგი მოციქულთაგან პირველი შეუდგა ქრისტეს გზას, ამიტომ მას პირველწოდებული ეწოდა. Მაცხოვრის ამაღლების შემდეგ ღვთისმშობელ საქართველოს მოქცევა ხვდა წილად. Მაგრამ რადგან მისი მიცვალების ჟამი მოახლოებული იყო, ძე ღვთისა მოგრძანა იერუსალიმში დარჩენილიყო, საქართველოში კი ანდრია პირველწოდებული გაეგზავნა თავისი ხელთუქმნელი ხატით. ყოვლადწმინდა ქალწულმა წმინდანს მოუწოდა და ღვთისნება აუძღა. Შემდეგ ფიცარიც მოითხოვა, დაიბანა პირი და დაიდო პირსაზე და თვისა. ფიცარზე ღვთისმშობელი გამოიცახა ყრმა იესოთი. Ეს წმინდა ზეციურმა დედოფალმა ანდრიას გადასცა და დიდღვა წელს შემდგარი აკურთხა. Ანდრია შევიდა ქვეყანა საქართლისასა, რომელსაც დიდაჭარა ეწოდების და უფლის სიტყვის ქადაგება დაიწყო. ნეტარს მრავალი განსაცდელი დაატყდა თავს ურწმუნოთაგან, მაგრამ ღვთისა და პატიოსანი ხატის მეოხებით ყველაფერი მადლობით დაითმინა. მოციქულმა ახალმოქცეულებს დაუდგინა მღვდლები, დიაკვნები და აუგო ყველა წმინდა ღვთისმშობლის სახელობის ტაძარი. Ტაძარში კი ფიცარზე დედოფლის ნაბოძები ხატიდან სასწაულებრივ გადასული ასლი დააბრძანა. Ამ ისტორიას ყველაზე მოაჭარელი სიამაყით მოგითხრობთ. Ჩემი წინაპრები იმას გადაგებდნენ, რომ საქართველოში ეს ღმერთთან ლოცვა რო იყო ჩვენთან დაიწყო. პირველი ანდრიაწოდებული პირველწოდებული რო შემოვიდა ჩვენთან დაიწყო აშენა პირველი ეკლესია, რომელშიც ხალხმა ცნო ღმერთი და ააშენა. Ამის უტყუარი ფაქტები არის ბევრი ადგილებია გვაქვს ჩვენ, რომელსაც არის ძველი ქრისტიანული. ჩვენ გვეამაყება დედაჭარა ხალხს, რომ ეს აქედან დაიწყო. ჩვენი წინაპრები ღმერთზე რო ლოცულობდნენ, იმ ქრისტიანობას რო ქადაგებდნენ. წმინდა ანდრია პირველწოდებულისადმი უდიდესი სიყვარული და თაყვანისცემა არც მაშინ შეუწყვეტიათ, როცა იცოდნენ, რომ მისი სიყვარულისათვის სიკვდილია ლოდად. ზემოაჭარაში ყოფნისას მრავალ საინტერესო ტრადიციასთან ერთად ეს გამორჩეული ამბავიც გვიამბეს. თურმე მათი წინაპრები თმაში ჯვარს იწნავდნენ და ანდრია პირველწოდებულის მიერ აშენებულ ტაძარში ჩუმად მიდიოდნენ სალოცავად. უდიდესი საშიშროების მიუხედავად ისინი მაინც ახერხებდნენ ლოცვას და უფალს ავედრებდნენ სრულიად საქართველოს. სამშობლოს სიყვარული ზემოაჭარლებს დღემდე განსაკუთრებულად მოსდევთ. მათთან ურთიერთობისას მიხვდებით, რომ მათ დღემდე გამორჩეულად ტკივაც საკუთარი სამშობლოს ბედი. გამორჩეულად ფიქრობენ საქართველოს მომავალზე და ამაყობენ თავისი მდიდარი წარსულით, ისტორიით, რომელმაც ზემოაჭარა საქართველოს ნათლია დაქცია.